გიორგი, რა ხდება, დასრულდა თუ არა აქცია და რა გეგმები აქვთ ახლა? იშლებიან თუ დაუბრუნდებიან პარლამენტის შენობას? ჩინარიანიშვილის რეზიდენციასთან რამდენიმე წუთის წინ შესრულდა საქართველოს ჰიმნი და აქციის ორგანიზატორებმა განაცხადეს, რომ დღევანდელი მშვიდობიანი მანიფესტაცია ამით არის დასრულებული. გესმით ახლაც შეძახილები, ეს არის ბოლო ეტაპი ამ დღევანდელი შეკრების და აქციის ორგანიზატორები აცხადებენ, რომ დღევანდელი აქცია არის ამით დასრულებული. რამდენიმე წუთში უკვე მონაწილეები დაიწყებენ დაშლას, ისინი დატოვებენ ჩინარიანიშვილის რეზიდენციის მიმდებარე ტერიტორიას და უკვე დაიწყო აქციის მონაწილეთა მსვლელობა. ისინი ბრუნდებიან კვლავ თავისუფლების მოედნისკენ, თუმცა როგორც მათ განაცხადეს, აქცია დღეს დასრულდა, პარლამენტის შენობასთან აღარ დაბრუნდებიან და შეკრება ტრადიციულად კვლავ განახლდება 19 საათზე პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე. მათ ასევე თქვეს, რომ ყოველდღიურად იქნება განსხვავებული ფორმატი, ისინი ბევრ სიახლეს შესთავაზებენ მანიფესტანტებს და ექნებათ გარკვეული ცვლილება ფორმატის. ჩვენ ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერში გავესაუბროთ აქციის ერთ-ერთ ორგანიზატორს, გიგა მაქარაშვილს. გიგა, პირდაპირ ეთერში ვართ. დასრულდა თუ არა დღეს საბოლოო თქვენი აქცია და როგორ იქნება შემდგომი გეგმები? დღეს დასრულდა აქცია, ძალიან მშვიდობიანად ამოვოდით, გავაგორეთ ჩვენი ხმა ბიძინა ივანეშვილს და ისე მშვიდობიანად ბრუნდებით სახლებში. პარლამენტთან აღარ მივდივარ დღეს, ხვალ ტრადიციულად შვიცარზე ვიკრიბებით და ალბათ უკვე ხვალიდან უკვე დავაანონსებთ, როგორ იქნება ახალი ფორმატი საპროტესტო აქციების. თუმცა პროტესტი იქნება ერთმნიშვნელოვნად ყოველდღიური, ყოველდღე ვიქნებით აუცილებლად პარლამენტთან და აუცილებლად ვიქნებით ყველგან, სადაც იქნება ჩვენი მთავრობა, სადაც იქნება გახარია, სადაც იქნება ბიძინა ივანიშვილი. ფორმატის ცვლილებაში რას გულისხმობთ? ეს იქნება თქვა სხვადასხვა დაწესებულებებთან მისვლა იქ აქციების გამართვა თუ რას აპირებს? აუცილებლად იქნება პარტიზანული გასვლები, აუცილებლად გავათ სხვადასხვა უცხებებთან, სადაც მოუწევთ შეხვედრები სხვადასხვა სასტუმროებთან, სადაც შეიკრიბებიან. ძალიან აპრობირებული ხერხია ეს პარტიზანული გასვლები, ამიტომ ჩვენ მივმართავთ ამ ხერხს აუცილებლად. როდიდან დაიწყება პარტიზანული გასვლა? ორშაბათიდან. ჩვენ რამდენიმე გასვლა უკვე გქონდა, მაგრამ ორშაბათიდან კიდე უფრო აქტიურად. დიდი მადლობა. ჩვენ პირდაპირ ეთერში უსმენთ აქციის ერთ-ერთ ორგანიზატორს, გიგა მაქარაშვილს. ის ამბობს, რომ დღევანდელი აქცია უკვე დასრულებულია, უკვე დაიშლებიან ბიძინა ივანიშვილის ბიზნესებთან თავმოყრილი მანიფესტანტები და ხვალაც 7 საათზე პარლამენტის შენობასთან უკვე შეიკრიბებიან. ამ წუთებში აქციის მონაწილეები უკვე დაიძნენ ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციიდან. აქციის ორგანიზატორებმა ასევე დაანონსეს ის, რომ ორშაბათიდან ფორმატი შეიცვლება და ექნებათ პარტიზანული გასვლები სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებთან, ასევე იმ დაწესებულებებთან, სადაც შეიკრიბებიან ქართული ოცნების ლიდერები და ხელისუფლების წარმომადგენლები. და ამ ფორმით ისინი ამბობენ, რომ გააპროტესტებენ მათი მოთხოვნის შეუსრულებლობას და ეს არის, როგორც უკვე ვიცით, ის, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია უარს აცხადებს თანამდებობიდან გადადგომაზე. დღეს მთელი საღამოს განმავლობაში 7 საათიდან ოპოზიციის ლიდერები და მხარდამჭერები შეუერთდნენ საპროტესტო აქციას, რომელიც იმართებოდა თავდაპირველად პარლამენტის შენობასთან, შემდგომ მათ ერთიანად გადმოინაცვლეს ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციასთან, სადაც დაახლოებით 1 საათის განმავლობაში გაგრძელდა საპროტესტო აქცია და ამ წუთებში დასრულებულია. ოპოზიციის ლიდერები და მხარდამჭერებიც მომდევნო დღეებში შეუერთებიან საპროტესტო აქციას. ისინი ამბობენ, რომ ყველა იმ გეგმას გაიზიარებენ, რომელსაც აქციის ორგანიზატორები შეიმუშავებენ და მათ შორის სავარაუდოდ ეს იქნება პარტიზანული გასვლები სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურებთან და როგორც აქციის ორგანიზატორმა პირდაპირ ეთერში ჩვენთან რამდენიმე წუთის წინ განაცხადა, ეს დაიწყება უკვე ორშაბათიდან. მოკლედ ასეთი იყო მე-17 დღე პროტესტისა. მშვიდობის თავისუფლების მარში გამართა უკვე მეორედ, წინა შაბათის მსგავსად რუსთაველის გამზირიდან უკვე ბიძინა ივანიშვილის რეზიდენციამდე და აქციის მონაწილეებმა უკვე დაასრულეს სიტყვით გამოსვლები და მანიფესტანტები იშლებიან. აქ ამდრომდე არიან მობილიზებული სამართალდამცველები, რომლებიც მთელი საღამოს განმავლობაში აკონტროლებდნენ უსაფრთხოების ზომებს. აქციის მე-17 დღე ამით დასრულდა. პარალელურად რუსთაველის გამზირზე გრძელდება შიმშილობის აქცია, გაშლილია კარვები და ორი მანიფესტანტი უკვე მე-12 დღე აპროტესტებს იმას, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია არტოებს თანამდებობას და ისინი ამბობენ, რომ გაგრძელდება შიმშილობა მანამ, ვიდრე მათი ეს მთავარი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება.